მხედველობის ლაზერული კორექცია ეს გახლავთ ქირურგიული პროცედურა, რომლის დახმარებით ქირურგს აქვს საშუალება უმკურნალოს ისეთ რეფრაქციულ ანომალიებს, როგორიც არის ახლომხედველობა მინუსი, შორსმხედველობა პლუსი და ასტიგმატიზმი, რქოვანის არასფერული ფორმა, რომელიც მოქმედებს ორივე მანძილზე მხედველობაზე. ლაზერული კორექცია ეს გახლავთ თვალგარე ოპერაცია, რომელიც გამოირჩევა ინტრაოპერაციული და პოსტოპერაციული ჩარევის დაბალი რისკებით. მხედველობის ლაზერული კორექცია მიზანშეწონილია გაუკეთდეს პაციენტებს, რომელთაც აქვთ ზემოთ ნახსენები რეფრაქციული ანომალიები და ასევე ყოველდღიურ ცხოვრებაში უქმნის დისკომფორტს სათვალის ტარება და ლინზების გამოყენება. მხედველობის ლაზერული კორექცია ეს გახლავთ უსაფრთხო პროცედურა, რომელიც გრძელდება რამოდენიმე წამი და პაციენტი რამოდენიმე საათში ღებულობს რაოდენობრივად და ხარისხობრივად მაღალ მხედველობას.